Მოგესალმებით ზურგასო ტელემაყურებლებო. ეთერშია ტელეკომპანია ქართული TV, საავტორო გადაცემით პოლიტიკური თერმომეტრი, საურ ნაჩხებიასთან ერთად. უკრაინის ელჩის მოვალეობის შემსრულებელი ანდრია კასიანოვი უთიფრად აცხადებს, რომ საქართველო უკრაინას არ გაუწია სამხედრო და სხვა სახის დახმარება. Არ მიაწოდა იერარი, არ უზრუნველყო პარტნიორული რეისით ქართველი მოხალისეების ორგანიზებულად ჩამოყვანა ფრონტის ხაზზე და ენერგეტიკული კრიზისის პირობებში არ დაეხმარა გენერატორებით. მაშინ როცა უკრაინამ პოლიტიკური და სამხედრო დახმარება გაუწია საქართველოს 2008 წლის აგვისტოში. ეს იყო არამარტო უთიფარი ბრალდება, არამედ გარკვეული მუქარაც, რომლის უკან არა კასიანოვი და თვით ზელენსკი დგანან, არამედ ის კოლექტიური დასავლეთი, რომლის მიზანია საქართველოს ჩატრევა რუსეთთან ახალდაპირისპირებაში. სამწუხაროდ, საქართველოში საკმაოდ არიან ტვინამგვრეული თანამოქალაქეები, რომლებიც კასიანოვის ბინძურ რეალობას მოწყვეტილი ბრალდებას იზიარებენ და საქართველოს ხელისუფლებას გულგრილობაში ადანაშაულებენ. Სხვა ყველაფერს რომ თავი დავანებოთ, ხიმილის მომგვრელია ასეთი ბრალდება. Რა სახის დახმარება უნდა აღმოუჩინოს საქართველომ უკრაინას? Რა სახის იარაღი უნდა მიეწოდებინა საქართველოს უკრაინისთვის? სამწუხაროდ, ასეთი უთიფრობის მიზეზი თავად საქართველოს დღევანდელ ხელისუფლებაშია. Მათ არ მოახდინეს ადეკვატური რეაგირება, როცა ფაშისტური რეჟიმის მამამთავრები არამარტო შეიფარა უკრაინამ, არამედ საკონცო თანამდებობებიც კი უბოძა. Ვერდები თანამოქალაქეთა სამართლიან რეაქციას, რომ ასეთი უთიფარი განცხადების ავტორი უნდა გაიწვიოს საქართველოდან. ყოველ შემთხვევაში, ასეთ განცხადებას დიპლომატიურ რეაგირება მაინც უნდა მოხვეს სახელმწიფოს მხრიდან. ნაცვლად იმისა, რომ ქართულმა მედიამ კრიტიკულად შეაფასოს კასიანოვის უთიფარი განცხადება, ღარიბაშვილის მოზომილ პასუხს: მე საქართველოს მხარეზე ვარ, აფრიალებ და ამ დიპლომატიური პასუხიდან გამომდინარე საქართველოს ხელისუფლებას რუსეთის მხარდამჭერად ასახელებენ. Რაც არ უნდა პრეტენზიები გქონდეს დღევანდელ ხელისუფლების მიმართ, უნდა ვაღიაროთ, რომ გარე და შიდა დაუძინებელი მტრების პირობებში მას ბეწვის ხიდზე უწევს გავლა. მტრები კი ეგრეთ წოდებულ კრიმინალურ ოპოზიციასთან ერთად უცხო ძალების მიერ დაფინანსებული და გახსნილი ქართული ტელემედია, რომლებიც ტვინს უმღვრევენ ისედაც დაბნეულ მოსახლეობას. ისევ აქტუალურია სააკაშვილისთვის სასჯელის გადავადების და უცხოეთის კლინიკაში სამკურნალო მისი გადაყვანის საკითხი, რომელზეც თვალ სასამართლო იმჟღებს. ამ და სხვა საკითხებზე სასაუბროდ სტუდიაში მოვიწვიეთ ცნობილი პოლიტოლოგი ქაბატონი თამარ კიგნაძე. მოგესალმებით ქაბატონ თამარ. მოგესალმებით, მოგესალმებით თქვენ ტელემაყურებელს. დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის. თქვენ წარდგენა არ ჭირდებათ თქვენს რეგალიებს, საერთაშორისო ურთიერთობის სპეციალისტი, პროფესორი და ასე შემდეგ. დავიწყოთ კასიანოვის უთიფარი განცხადებიდან, რომელმაც საქართველოს ხელისუფლება ფაქტიურად რუსეთის მხარდაჭერაში დაადანაშაულა. აქ უკვე ცნობილი გამოთქვა: ენას ზვალი არ აქვს, არ გამოდგება, ავანტიურა პროშორს მიდის. რა რეაგირება უნდა მოახდინოს ასეთ პროვოკაციურ განცხადებებზე საქართველოს ხელისუფლება? საინტერესოა თქვენი აზრი ამასთან დაკავშირებით. ეხა რეტროსპექტულად თუ გადავხედავთ აი ამ ბოლო ხანში საქართველოს და უკრაინის ურთიერთობებს, ეს არ არის არც პირველი განცხადება და არც ის ქმედება, რაც ძალიან ბევრი ჩვენი თანამემამულის გულისწყრომას იწვევს. თუ გინდათ ის, რაც თქვენ აღნიშნეს, როდესაც აქ ძებნილი სააკაშვილი და მისი გუნდის წევრები აღმოჩნდნენ კიევში და იქ საკონცო პოსტებზე იქნნენ დანიშნული. ეხა რა შეეხება დახმარებას, ჩვენ ძალიან კარგად გვახსოვს, მე მგონი ამ სტუდიაშიც ვილაპარაკეთ, რომ საქართველო ამ ჰუმანიტარული დახმარების მხრივ პირველ ადგილზე იყო, ხო? ამ პატარა საქართველომ, რომელსაც თვითონ ძალიან უჭირს, მოახდინა არაჩვეულებრივი მობილიზება და ძალიან დიდი რაოდენობით პირველ ადგილზე იყო ამ დახმარების აღმოჩენის მხრივ, შეძლო და გაუგზავნა ეს დახმარება. მაგრამ რიტორიკა ხედავთ, რომ არ ცხრება. მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს ხელისუფლება არავითარ საბაბს არ აძლევს იმისთვის, რომ ასეთი რიტორიკა იყოს, ისინი მაინც განაგრძობენ ამგვარი განცხადებების გაკეთებას. Ну, ახლა ყველა ძალიან კარგად ხვდებით, ვინც ჩახედილი არის პოლიტიკაში, რომ რეალური მიზეზი ის კი არ არის, რომ საქართველო მართლა არ ეხმარება, არამედ ის, რომ საქართველო აღმოჩნდეს ჩათრეული ამ საომარ მოქმედებებში. Да, ხელისუფლება მოზომილად ჭკვიანად იქცევა და აი თქვენ აღნიშნეთ, რომ
satana do pasuhi arece mamat da საჭირო უფრო რაღაცა რადიკალური ქმედებების განხორციელება ელჩის გამოწვევა ვთქვათ და ასე შემდეგ. მაგრამ ეხა მე ამას გეუბნებით როგორც საერთაშორისო ურთიერთობების სპეციალისტი და პოლიტოლოგი, რომ დღეს არის ძალიან რთული საერთაშორისო ვითარება და ძალიან დიდი სიმთხილეა საჭირო. ამიტომ ხელისუფლება ჩემი აზრით აბსოლუტურად გამართლებულად იქცევა, იმიტომ რომ არ არის რაღაცა მოვლენების ფორსირების დრო, საჭირო არის რომ ესე იგი დაველოდოთ როგორ განვითარდება მოვლენები და მე ამას არაერთხელ აღნიშნავ, რომ ეს არის პირველი შემთხვევა აი ამ დამოუკიდებლობის მიღების შემდეგ, როდესაც ხელისუფლება იქცევა ძალიან პრაგმატულად. იმიტომ რომ ქართველები ძალიან ემოციური ადამიანები ვართ და ხშირად ეს ემოციები, რომელიც პოლიტიკაში აბსოლუტურად დაუშვებელია, ძალიან ცუდი შედეგების მომტანია. ამ შემთხვევაში ისიც, როგორც ვთქვათ, ნაციონალების მიმართ იქცევთ, ეხლა რა გინდათ, რომ მივადევნოთ თვალყური, თვითონ ისეთ ზიანს, როგორც ნაციონალური მოძრაობა თავად თავის თავს აყენებს, არა ვერც შეძლებდა როგორც ნებას მიეყენებინა და კიდევ იქნებოდა ეს საერთაშორისო ასპარეზზე რიტორიკა იმის შესახებ, რომ ხდება ოპოზიციური ძალის შევიწროება და ასე შემდეგ. მოვლენები ისე ვითარდება, რომ ისინი აღარ არიან აქტუალურები ამ პოლიტიკაში, არც საგარეოში, არც საშინაოში. ნახეთ, ისინი ვის გულისხმობთ? ნაციონალები და მათი სატელიტები, ხო? იმიტომ რომ მათი ეს მესიჯები, რასაც ისინი აჟღერებენ, მიუღებელია ქართველი ადამიანების, არა მარტო ქართველების, არამედ საქართველოს მოსახლეობის უდიდესი უმრავლესობისთვის. იმიტომ რომ აი ამ გამოცდილებამ ხალხი ძალიან გაზარდა, პოლიტიკური კულტურაც გაიზარდა, უკვე ისინი აღარ იღებენ ისეთ გადაწყვეტილებებს ემოციურ ფონზე, ხო? ამიტომ არ არიან ისინი პოპულარულები და აი სეგმენტი, რომელიც მათ ეჭირა, უბრალოდ არაერთხელ ამეგნიშნია, რომ რაღაცნაირად სექტას დაემგვანენ. ისინი, რომლებიც მათი მხარდამჭერები არიან დღემდე, ანგარიშს არ უწევენ იმას, თუ რას უჭერენ მხარს. უბრალოდ აი ესე რაღაცა გაუთვითცნობიერებლად, ესე იგი, უჭერენ მათ მხარს და მოქმედებენ საქართველოს სახელმწიფოებრიობის წინააღმდეგ. ეხლა მინდა ძალიან მაწუხებს ეს საკითხი, რაც შეეხება აი ჩვენი ბიჭების დაღუპვას. დიახ, მე მინდოდა ეს კითხვა დამეშვა, ძალიან კარგი რომ თქვენ თვითონ საუბარ მოქმედებებში პირდაპირ აი არ ვიცი სად აყვავს ჩვენ დასაკარგი ეს შვილები, საჯიშე ბიჭები, რომლებიც ამ ქვეყანას უნდა ემსახურებოდნენ, ხო? ერი გაამრავლონდა ამ დროს იღუპებიან და ესეც ნაციონალური მოძრაობის დამსახურებაა. და აი ეს რიტორიკა საშინელი, როდესაც გეუბნებია, რომ თურმე შენ უნდა უზრუნველყო ამ ორგანიზებულად ჩაყვანა ამ ომში და არ ვიცი მე, მათი ქმედება არ ჯდება არავითარ აი რაღაცა ლოგიკაში ადამიანებს, რომლებსაც თავისი სახელმწიფო და თქვენ ჯერათ რომ ისინი უკრაინაში საქართველოს იცავენ. აი ასეთი რიტორიკით გვანებიურებენ სამწუხაროდ და იმეწოდებული ოპოზიცია, კრიმინალური ოპოზიციაზე ზახმევა. ხო, მე ხა მე და თქვენ ამაში ამით ვერ მოვტყუდები და ძალიან კარგად ვიცით, ხო? ესე იგი, რას ამსახურება ეს ყველაფერი და რომ ხელისუფლებას მართლაც რომ მიეღო ისეთი გადაწყვეტილება, რასაც ისინი ფთავაზობენ, ძალიან ცუდად დამთავრდებოდა ეს საქართველოსთვის. და ისინი პროვოცირებას უკეთებენ, მოხალისების მობილიზებას და აი ამ ახალგაზრდა ადამიანებს, ხა ზოგი მართლაც იდეისთვის მიდის, როგორც პრემიერმა აღნიშნა, ხო? ესეთი ადამიანები
Să zic, mi s-a salme pe eroi, de scurisul și cu pe biatunța, ramdenat cam arțele bune, da, stori, ideea, s-a catolstru, se schide, s-a problema, magra. I care schide, să zic, materialul e cam orice, da, ai mei ambiție. Am bice, am smis. S-a ubrat, cum a colega, am bătut, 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 am Pasi, își ni da acoden ojams, da acoden solșvils, ded mamas, sacarșelos, sacarșelos da acoden. Ai argis is anasgaure barasat își ni reben, ai matromat tavianti sitot chleșet. Radgan, tu n-am temas șeheb, mă mîndă, își baton hableti pasus da obrunde. Romel mat ganat schada setiram. Omi trebuie să facă mai zdam taurde la Ucraina și da, și să dăm ea nevrum levit, trebuie să zburzi în Ucraina și să cartă o să care tu, cum să mă și individualul rad, și ei neba, tavist chivili gahtes, să gutari pe Hristos. Mitro, și sini, i muhrebian, i kidani muhrebian, dar scoda și ori să amis cu care să-ți dai levit garan ca să gebie, ai tu că rogor picrot. Și să zlebelia tu ara, să și roba, se bobdes, ima de mine nevisprida, nu vin zrez Ucraina și ea, dar omis dam taurul și îndeți hadie, ma ti funcția am o iuțură, mă fac tiurat. Mentul lui Ara Marto, ima tim hridan, tu ton, ak mohoace aia în politicul lui Pape, mis hridan, ari sa și roba, im te rog, ca nu hrela, ti si ne-ai bila se guzepta, se ghi. Sau că îți faci ram, origi, provocația și ele ba mătușoi picro. Nu eha, își schiulent ambișeb ma națiunii scheze. Nu e că tira țar cam mi-ai. Cartole bie, toba am sucit zâlen niciere biarie. Nu ai națiunii schis. Să așaltu, națiunii scheze eha, schiulent ambișeb. Își propagandis națiile erteti, ritat este gamuil ceva, să am zucară ce ni e greșit de bolii opoziția. Oda, mă zălea mindam, gerode se haro, ceveni spet sam sahurebi, am coila pers, a controlebe, nimic oro, i kneba mudumi vivit steloba, a i destabilizații sa. Da, argabodi se destabilizația, i citrato, a mi uhada otimisaro, aurat hel resurse psharčalena, hom, taus training ebit, mobilize ebit, materialuri da interese bit, mara. Robert Saudis, de a Sakartvelos musaflemat, nu biele, romantic, medeba, trez, ari Sakartvelos interese, bistina. Tu când zalian sora, dar zic, ca domnul Tamar, ce aveți de bine, voi discuti, rom, ai, gaizarda, halt, politicul, cultura gaizarda, este ghi, kada pasta, ragacebi, scoda și ori smem, ne beuri adamia neviți, vin scușin, dau și scoana era picrob, da, agram, situația mugarna hatu, orice tu faci, șecnim ma ponma, i se darți unde ro, arasorat picrobne. Ai, scoda și ori, tu când zalian rom, ai, mudmivat, vart, presi squash, mudmivat, da, greșinul de stragat, kada treiau nebis, ragat, ubedure, bisho, tunca, s-a zogadul bași, განწყობა არ არის ამისთვის და ერთ-ერთი ალბათ არის მიზეზი იმისა რომ ისინი დღემდე ვერ ხერხებენ ამას. Რა თქმა უნდა, იმიტომ რომ აი ეს პოლიტიკურად გაზრდილი მოსახლეობა რა ცნობიერებს. Შეიძლება არის რაღაცა განწყობები ხელისუფლების მიმართ რომ არ იყოს კრიტიკული განწყობები. Რა თქმა უნდა, ქვეყანა არც არსებობს, მაგრამ Hoari, პირველი რიგი სამოცანა რა არის და პირველი რიგი სამოცანა ამ ხელისუფლებამ შეასრულა რომ უზრუნველყო და ღმერთმა აი ეს რეჟიმი გაგვიწელოს ეს მშვიდობიანი რეჟიმი რომ ძალიან ჭკვიანურად მოიქცა და არ აყვა იმ პროვოკაციებს რომელსაც ჩვენ მთელი ამ ხნის განმავლობაში ხედავთ ხო Ara Marto, inimă, ucrainez, fridan, ara, mecua, ara, fridan, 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 ara, Nu politica reală, s-rode să ceni interese pe tahoe drași armoni, s-a înțeles, dar nu bune privire, ci te vara, o să-ți dau de copii,
ჩვენი აი პრემიერმა ძალიან კარგად აღნიშნა, რომ მე პირველ რიგში საქართველოს მიყვარსო. ამაზე ცალკე შეგიგითხრით, მოდით ჩვენ 2022 წლის 24 თებერვალის შემდეგ რამდენიმე შეხვედრა ჰქონდა ამ სტუდიაში და სხვადასხვაის ძალიან საინტერესო აზრები იქნა გაჟღერებული თქვენი მხრიდან. აი მე მაინტერესებს ის პროგნოზები, რომელიც გააკეთეთ დღევანდელი გადასახედიდან რამდენად გამართლდა და როგორ შეიძლება შევაფასოთ მომავალ პერსპექტივა რუსეთ-უკრაინის ომის. Ну, ეხა ამაზეც თანხდებით, რომ ეს რუსეთ-უკრაინის ომი არის გლობალური ომი უკრაინის ტერიტორიაზე და ესეც ღმერთმა დაგვიფარა ჩვენ, რომ ანალოგიური მოვლენები არ განვითარდა 2008 წლის ომის დროს, იმიტომ რომ ისიც გლობალური ომი იყო. ნაციონალებს კი უნდათ წარმოაჩინონ ეს რუსეთ-საქართველოს ომად და მე იმედივარ კიდევ, რომ ერთ-ერთი ბრალდება, რომელსაც წარუფენებენ საკავშირს, ეს არის იმ ომის შედეგები და ტერიტორიების დაკარგვა. ხო, ალბათ ამის დროც მოვა. მაგრამ ეხლა ამაზეც ალბათ დიდი ფიქრი არ არის საჭირო, რომ უკრაინა არის პროქსი სახელმწიფო და არც იმალება ხო ეს, რომ მთელი დასავლეთი ებრძვის რუსეთს. ამ ომში, ამ გიგანტების ომში, პატარა საქართველო, ეს ბუფერული სახელმწიფო არ უნდა ჩაებას, ამაზეც თანხდებით და პროგნოზები ჯერჯერობით ღმერთის წყალობით რაც ვიწინასწარმეტყველეთ. აი, დიახ, მაგით დავშვებ. პოლიტიკაში. როგორც ბენჟამინ ისრაელი ამბობდა, ხო ეს ძალიან უმადური რამ არის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში თავი არის აი ამ შვიდობის შენარჩუნ. კეთანხმები, აი უკვე 9 თვეზე მეტია, რაც ომი მძინვარებს უკრაინაში. და ჩვენ დავინახეთ, მიუხედავად იმისა, რომ პირველ თვეებში ძალიან აქტიური იყო რიტორიკა, რომ რუსეთს დააჩოგებს უკრაინა, რომ ომს მალე დამთავრდება რუსეთის დამარცხებით და ასე შემდეგ. ესე იგი, ჩვენ დავინახეთ, რომ ეს ასე არ მოხდა. ამის მრავალი მიზეზი არსებობს, ერთ-ერთი მიზეზი ისიც არის, რომ ვინც წააქეზა უკრაინა, ვინც შექმნა ამის წინაპირობები, თვითონ ესე იგი ბოლომდე თანმიმდევრული არ აღმოჩნდა. ხედველობაში მაქვს იარაღის მიწოდება, სუპერ თანამედროვე იარაღის მიწოდება, თუმცა იარაღიც არ არის საკმარისი, არ იქნებოდა საკმარისი, თუ თავად ის ძალები არ ჩაერთვებოდნენ რუსეთის წინააღმდეგ ბრძოლაში. აი ყველაფერი თითქმის წავიდა, რომ უკრაინა განცირულია ფაქტიურად, რუსეთი ჯერ კიდევ ვერ დააჩოგეს. თქვენი კომენტარი როგორი იქნება? Ну, ეხლა ეს გლობალური მოთამაშეები არიან, რომლებსაც თავიანთი ინტერესები აქვთ და ძალიან რთული პროცესია, ხო, ამ ახალი მსოფლიო წესრიგის ჩამოყალიბების და თუ ისტორიულად თვალს გადავავლებთ, არა, სხვადასხვა ესე იგი გრადაცია არსებობს ამ მსოფლიო წესრიგების სხვადასხვა ავტორის მიერ შემოთავაზებული, მაგრამ ერთი რამ აქვს საერთო, რომ აი ამ წესრიგის ჩამოყალიბება ყოველთვის არის დაკავშირებული ძალიან რთულ პროცესებთან. ეს იქნება საომარი თუ პოლიტიკური და დღევანდელი დღეც არ არის, ხო? დღევანდელი რეალობაც არ არის გამონაკლისი, ძალიან მტკივნეულად მიმდინარეობს ამ მსოფლიო პოლიტიკური პროცესების წარმართვა და უამრავი ხალხი ეწირება. პარალელურად მიდის ვაჭრობა ამ გავლენის სფეროებზე და ეხლა რაც თქვენ თქვით, ხო, მე მაგალითად ამაში ეჭვი არ მეპარებოდა, რომ როდესაც რუსეთმა თავისი პირობები წააყენა, ნუ ჯერ კიდევ 2007 წლის მიუნხენის კონფერენციის შემდეგ, ეს იყო ენერგო იმპერიის პროექტი 2000 წელს, როდესაც პუტინმა გამოაცხადა. მანამდე იყო 2008 წლის ომი, როდესაც დააფიქსირა რუსეთმა თავისი გლობალური ინტერესი. თუმცა ამერიკის არაერთ მაღალ პოლიტიკურ ჩინოსანს გაუკეთებია ისეთი განცხადება, რომ რუსეთი უნდა იყოს ისეთი სახელმწიფო, რომელსაც მის ფარგლებს გარეთ არავითარი ინტერესები არ უნდა ჰქონდეს. მაგრამ ახლა რუსეთი არ ეგუება, ვინც მათ განვითარების ისტორიას იცნობს, რუსებს აქვთ აი ძერჟავული, ძერჟავნიკული
მოთხოვნები, ამიტომ ისინი აფიქსირებენ ამ თავიანთი გლობალური ინტერესების შესახებ. სხვადასხვაგვარად თვით ჯო ბაიდენმაც განაცხადა, რომ ამერიკა და ნატოწევრი სახელმწიფო პირდაპირ ვერ ჩაერთვებიან ამ ომში, რადგან ეს იქნება ბირთვული კატასტროფამდე მიმივა. ესე იგი, ალბათ ამის გამო ჭიანურდება ეს ყველაფერი. არა, ჩვენ ნახეთ რაკეტები, რომელიც ჩამოვარდა პოლონეთის ტერიტორიაზე და ცალსახად აღნიშნეს, რომ ეს არ არის რუსული რაკეტები, იმიტომ რომ ძალიან ბევრს შეეშინდა, რომ ეს ომი არ გადაზდილიყო აი ამ უშუალო შეტაკებაში რუსეთსა და ნატოს შორის და ისინი არ უშვებენ ამას. ეს პროვოკაცია ბოლო-ბოლო დადგინდა, ვისგან შეიძლება წამოსულიყო ეს პროვოკაცია? Ну, ახლა ზელენსკი ამტკიცებდა, რომ ეს იყო რუსების მხრიდან წამოსული რაკეტები და მონაპოვია მის ინტერესებში შედიოდა ამ საომარი მოქმედებების გამწვავება, მაგრამ მერცის წყალობით ესე კი არიან ისეთ აზრის მატარებელი ადამიანები, რომლებიც ამას არ უშვებენ. გასაგები. აი, ძალიან საგანგაშო ინფორმაციას ავრცელებს გამოცემა Newsweek-ი. კერძო, იგი აქვეყნებს საერთაშორისო გულმოწყალების კორპუსის თავმჯდომარის მაიკ იანგის განცხადებას, რომელიც ამბობს, რომ თუ სარაკეტო შეტევები კვლავაც გაგრძელდება, უკრაინის ენერგეტიკული ინფრასტრუქტურა მთლიანად განადგურდება. მოკლედ, ჰუმანიტარული კატასტროფა მისი აზრით თითქმის გარდაუვალია, თუ ომი გაგრძელდება და რუსეთმა კრიტიკულ ინფრასტრუქტურაზე დარტყმები არ შეაჩერა. ესეც მისიტყვებია. სამწუხაროდ ამ შემაშფოთებელ განცხადებას გულგილას შეხვდნენ არამარტო ომის მონაწილე მხარეები, გულისხმობდა რუსეთი და უკრაინა, არამედ ის ბარბაროსები, რომლებიც ამ ომის საკუთარი მიზნების მისაღწევად იყენებენ. მაინც რა არის ამ ომის მთავარი მიზანი კოლექტიური დასავლეთის და რა პასუხისმგებლობა ეკისრება რუსეთს? მე არაერთხელ მივაპარაკე იმის შესახებ სხვადასხვა ტელევიზიებში, რომ დღევანდელი საერთაშორისო ურთიერთობები და საერთაშორისო პოლიტიკური პროცესები უპირველეს ყოვლისა რატო არის რთული, იცით? აი, რამდენიმე ათეული წლის წინ ძალიან გასაგები იყო, რომ აი სუბიექტებს საერთაშორისო ურთიერთობების წარმოადგენდნენ მხოლოდ სახელმწიფო. დღეს ეს სუბიექტები არიან ძალიან გამრავლებულები, ხო? ტრანსნაციონალური კორპორაციები, ვთქვათ, კერძო სამხედრო გაერთიანებები, რაღაც საერთაშორისო ორგანიზაციები, პიროვნულათაც, ხო, გარკვეული წრეები, რომლებიც აღჩანან. ამიტომ ეს ინტერესები არის ძალიან მრავალმხრივი. და როდესაც ამ ინტერესების შეხლა ხდება, არა, ომის დაწყება ადვილია, ხო, ერთმა გენიალურმა მოღვაწემ თქვა, დამთავრება თქვი შენ. აი, დამთავრება, ახლა ძალიან ბევრი ამ აქტორის ინტერესები არის გამოკვეთილი. მაგალითად, იგივე უკრაინის ტერიტორიაზე რომ ნახოთ, ზოგიერთი ადგილი იბომბება. აი, აზოვსტალი განადგურდა, თქვა. იქვე არის სხვა რაღაცა ორგანიზაცია, რომელსაც საერთოდ ეკარებიან, ხო? ანუ ვიღაცის ინტერესში შედის. ამიტომ აი ამ ყველაფრის გათვალისწინებით, როდესაც ეს ყველა აქტორი რაღაცა შედეგზე შეთანხმდება და ეხა პარალელურად ამ საომარი მოქმედებებისა და ეს ომი ყოველთვის ძალიან ესე იგი დიდი ტრაგედია და იქ ძალიან ბევრი სიმინძურე ხდება. იქ იარაღების გამოცდა, იქ ორგანოებით ვაჭრობა და ათასი სხვა რა, ხო? ამიტომ აი ამ აქტორების ინტერესების შეთანხმება რომ მოხდება და პარალელურად ამ საომარ მოქმედებებთან ერთად ეს ვაჭრობის პროცესიც მიმდინარეობს, ხო? ამიტომ არის ძალიან რთული. აი, იანგის, ესე იგი, სიტყვები, მაგ იანგის სიტყვები რამდენად შეიძლება იყოს რეალობასთან ახლოს? ანუ ესე იგი, გაწირავენ ბოლომდე უკრაინას, უკვე გამოზამთრებაზეა საუბარი. ის თავის ესე იგი განცხადებაში იმასაც ამბობს, რომ ხალხიო, ესე იგი, ამ კატასტროფის გამო, ჰუმანიტარული კატასტროფის გამო ზოგი გაიქცევა, ესე იგი, საზღვარგარეთ, ხოლო ზოგიო სოფელს მიაშურებს და პოსტინდუსტრიული რაღაც იმით შეეცდებაო გადაეჩინოს თავი. აი, მივალთ კამდე გაგზელდება ეს სარაკეტო დახმარება. უარესი რა უნდა მოხდეს? გაწირულია უკრაინა. ისეთი სახით როგორიც ის არსებობდა და ალბათ ყოფილა. არა, ეს გასაგებია, რომ ისაც არის ისეთი. აღარ იქნება, ხო? ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე უფრო
Da, gata Iulia este cu rana. Da, im poligonatare, ceuli am didi actore bis șehla și mohlis, tot este cu rana. Da, mi se uimeore, punem tot, da, i paroles. Patara sa cartolos, teritoria ze armohta, rodesați garbe ulițale, bi magalitat mui trondeno, americuli baze bi, cam tau se vule, oi chitrusuli baze bi, a cât americuli baze bi, da. Წარმოგიდგენიათ რა დღეში არ მოჩდებოდით. Აი, მაინც მე მჯერავს ამ საკრალური ალცების და მარიამ ღვთისმშობლის წილხვედრი ქვეყანა, მაინც და აი ყოველთვის მე უკავშირებ ნახეთ რა უძღოდა წინ ამ პროცესებს. Უკრაინული ეკლესიის გახლეჩო. ესეც რაღაცაზე მეტყველებს და აი ჩვენი ეკლესიის Poziția, ძალიან კარგი აღმოჩნდა. Ეს სწორი აღმოჩნდა. Სწორი აღმოჩნდა. Და აი ამ ეკლესიამაც თავისი წვლილი შეიტანა აი მშვიდობის დამყარებაში და დღესაც განაგრძობს. ხო, ასეთი პოზიციის დაკავებას ეკლესია. Რა და მასირებული შეიძლება იყოს საპატრიარქოზე ამ პოზიციის და ბუნებრივია. ეკლესია არის ერთ-ერთი ყველაზე უფრო მაღალი ესე იგი ნდობის ფაქტორი თახჭურული ინსტიტუცია და ბუნებრივია უნდა დაარტყან მტრები არტყავდნენ ეკლესიას და პატრიარქს ხო რომელმაც სიცოცხლეში რაღაცა წმინდანის დონეს მიაღწია ხო მისმა მოღვაწეობამ და მისმა იმ დადებითმა პოზიტიურმა როლმა საერთოდ საქართველოში განვითარებულ მოვლენებში აი Sancțiile romelici rusești da uite asta atașobit u ati atașobit sancțiile, este că am sancțiile rusești iar indirect chiar de azarala, randenadat tuiton am sancțiile bise autore, bianu Europa zboli sub am chemat cuvaș, ai tu ai niște azrit ram dăpucole bășe ucna am sancțiile ma thama de Europa, mi-am credut lo bășe imam energo crizisi romelici sâșcara din zdomă u Europa, da meore, adresa actualuria Eurocavșirii și Sakatolos candidat Mihrebis perspectiva. Da, istorie punctiani, da, valeba, romeli, ce nu-i vihet, da, gătili sahit. Tkarogor Pihropt, aristura actualului dreses tema Sakatolos. Upirele scoli s-a masat bilul la Tarva, mero. Tot s-a Brexit, ca în hotel, da. Aram, ce întâlnesc, zalien, მიიღეს მარტივ შედეგად და ამბობდნენ რომ აი ამით დაზარალდა ევროპაც, ამით დაზარალდა ინგლისიც და ასე შემდეგ. მაგრამ ეხლა ვინც აი ამ ბრიტანული პოლიტიკის ისტორიას იცნობს, არა, იმისთვის ძალიან ნათელი გახდა მაშინ, რომ ბრიტანელები ყველა არაფერს არ აკეთებდნენ. Და ჩემთვის მაგალითად ეს იყო იმის სიმპტომი, რომ მიმდინარეობს ევროკავშირის დასუსტება. ეხლა თვითონ ევროკავშირის შექმნის მიზანი რა იყო თავის დროზე, რომ განვიხილოთ გერმანიის შეკავება და ერთი ძლავი აქტორის გამოჩენა, რომელსაც თავისი ფუნქცია უნდა ჰქონოდა ამ საერთაშორისო სისტემაში. ჩემი აზრით, ესე იგი, ის ფუნქცია, რაც მას ჰქონდა, აღარ არის აქტუალური. შესაბამისად, ნახეთ, ჩვენ ყოველთვის გვეუბნებიან აი ამ რიტორიკის ესე იგი რაღაცაა გავლენის ქვეშ ვართ, რომ სულ ყოველთვის უნდა დასავლეთით რაღაცა კოლექტიურ გაერთიანებად აღვიქვათ, რომელსაც ერთი და ერთნაირი მიზნები აქვს, მაგრამ ყოველთვის ესე ხო არ არის. Და დღეს განვითარებული მოვლენების ანალიზის შედეგად ადვილია გავაკეთოთ ის თქვათ დასკვნა, რომ დღეს მიმდინარეობს დაპირისპირება თვითონ ამერიკასა და ევროპას შორის. ნახეთ რა პროცესებია. იგივე ამ გასატენის აფეთქება, ხო? რომელიც ცალმხრივად ასუსტებს ევროპულ ეკონომიკას, რომელიც ერთ-ერთი გიგანტია დღეს საერთაშორისო ეკონომიკურ სისტემაში, ხო? და მეორე ეს კომპანია გადადის ამერიკის შეერთებულ შტატებში. Ანუ რაღაცნაირად ევროპის ფუნქციის ნიველირებასაც
უწყობენ. ანუ თუ უხეშად ვიტყვით, თვით ამერიკამ გაუჩალიჭა ევროპას ყველაფერი, რა პრობლემი წინაშეც დადგა, რამდენი წინაშეც დადგა. კი ბატონო, და ის პოლიტიკა ეხა, თქვათ, ხელმომჭირდა რაღაცა ენერგეტიკული შეზღუდვის და ასე შემდეგ. ეხა ევროპა რატო იყო ჩვენთვის მიმზიდველი? იმიტომ რომ ეს არის საყოველთაო კეთილდღეობის სახელმწიფოები, სადაც არის ცხოვრების ძალიან მაღალი სტანდარტი. და დღეს უკვე ჩვენ ხედავთ, რომ ადგილობრივი მოსახლეობა გამოდის თავიანთი. თუმცა ამ სტანდარტებს ევროპაში შეეწირა ის ტრადიციები, რომლითაც ამაყობდა ევროპა. ის ტრადიციები და ფაქტობრივად აი ამ გენდერული პოლიტიკის წარმოების შემდეგ ევროპა დაბერდა, ესე იგი კვლავ წარმოება, ესე იგი არ არის, და ის სადღაც კითხულობდი ამასიათ, რომ ყოველი მეორე ბავშვი იბადება ხელოვნური განაყოფიერებით, რაც ესე იგი არ მეტყველებს მათ ძალიან დიდ სიცოცხლის უნარიანობაზე, მაშინ როდესაც იქ შესული ემიგრანტები არაბული და აზიური ქვეყნებიდან გამოირჩევიან ძალიან დიდი დემოგრაფიული ბუმით. მაგრამ ეხლა ესეც რა არის, იცით? საერთოდ კოსმოსში, ბუნებაში არაფერი არ იკარგება. ევროპა სოციალურად უზრუნველყოფილი იყო და ეკონომიკურად აი კოლონიალური პოლიტიკის ხარჯზე, რასაც ის აწარმოებდა. და ნახეთ ახლა რა უბრუნდა ეს ყველა. დიახ, ბუმერანგი უბრუნდა. ბუმერანგივით და სხვა შეს მე ჩემ სტუდენტებს ვეუბნები ხოლმე, რომ არასოდეს არ გააკეთოთ ცუდი. ცუდი, დიახ. იმიტომ რომ დაგიბრუნდება. დღეს თუ ხარ დაბრუნდება, ხათი ეს დაბრუნების შედეგია სხვა შეს. და ბევრ რელიგიაში ეს არის წინაპლანზე, თუმცა მათ შორის ქრისტიანობაში. ხო. და ამიტომ როგორ განვითარდება ახლა თუ ჩვენ თურქეთის მაგალითს ავიღებთ 50 წელზე მეტია, ხო? კანდიდატის სტატუსი და კანდიდატის სტატუსია, მაგრამ ნახეთ ეს კოგნიტურ დონეზე ისე არის ეს საინფორმაციო ველი გაჯერებული ამ ინფორმაციით, რომ ჩვენ თუ ევროპაში არ გავხდით კანდიდატე და ეს კანდიდატობა რას გაძლევს კაცმა არის, ხო? ხალხი აი რაღაცა საფრთხის მოლოდინშია, ხო? მაგრამ ალბათ უნდა ის 12 პუნქტი და ძალიან ხშირად მესმის ხოლმე კრიტიკა ხელისუფლების, რომ აი რატო ასრულებს ამთო და შეასრულოს ეს 12 პუნქტი. მოვლენები ვითარდება, ხო? რატომ უნდა დააჩქარო შენ და რაღაცა გამოიწვიო, ვთქვათ, ანტიქმედება შენ წინა? თუმცა ამ პუნქტების შესრულებისას ხო არ ირღვევა სახელმწიფოს ინტერესები, ამ შემთხვევაში ხო არ ეკნევა საფრთხე ჩვენს ეროვნულ ტრადიციებს. აი ამ თვალსაზრისით შეიძლება იყოს საზოგადოების შიშიც და კრიტიკაც. ნუ პარალელურად გაჩნდნენ ისეთი აქტორები, რომლებიც ამის ესე იგი განსაზღვრას ახორციელებენ. თუმცა ახალგაზრდებში ამ მხრივ ცოტა კარგად ვერ არის საქმე. დიახ. და უმაღლეს სასწავლებლებში ამას პირველად არ ვამბობ. მე არის ნაციონალური მოძრაობის ძალიან ბევრი წარმომადგენელი, რომელიც აი ამ სოციალიზმ პირდაპირ სოციალიზაციას ეწევა და ახალგაზრდებს არასწორი რაღაცა ღირებულებებით კვებავს. კი ბატონო. და ალბათ იმის დროც მოვა, რომ ამასაც მიეხედება. და ხელისუფლება ამისთვისაც მოიწვის, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან პატარა ქვეყანა ვართ და იმისთვის, რომ აი ამ დღევანდელ სიტუაციაში გადარჩე, ძალიან ჭკვიანური პოლიტიკის წარმოება გმართებს, ხო? კეთანქობით. აი ჩვენ ნაწილობრივ ახსენეთ ქართული ტელემედიის მავნებლობა და მავნებლობის გაგრძელება შეიძლება ჩაითვალოს ის ისტერია, რომელიც მოხვა ჯერ კითხვას ხარიბაშვილის მიმართ დასმულ კითხვას, ვის მხარეზეა და მეორე მის პასუხს, რომ ის საქართველოს მხარეზეა. აი თქვენ როგორ შეაფასებდით ღარიბაშვილის პასუხს, რამდენად დიპლომატიური იყო ის და ნიშნავს თუ არა ეს რუსეთის მხარდაჭერას საქართველოს? Ну, ха, батоно зао, ха. Эсэц хо არის კარგად დამუშავებული ტექნოლოგია ეს რუსეთუმეობის შესახებ. Да, როგორც ამაზე ძალიან ბევრი არის ნაფიქრი, ხო? რუსეთის, თქვა, დემონიზება
zodem estuitonai moraluri tvalsazrisi dar aris zore isebe rogoc ebraelebis demonizeba tavis droze ariqo kho da igive ari rusebis mimart ai es ragatsa antirusuli kampania romets me vfikrop ro arani normaluri da matchori sakartveloshi da akhalgazda taobas ai istoriis impaktebis ise mitzodeba rom gagoneba tsar Andros Ruseti are șeni uahloisi mezobeli, da, masa tvorda, la geuptir, tot e bine, aram în arta da gitka, scoșe. Magram, ai rahat să era, da, da, mi-e, romle, mat, arts rusulițian, arts rusulit cultura, arts opilanic, gonia troie sa ri rahat sa bneleti, sa și neleva, da, se șemec, ai indenat demonizebulia, magram. Საერთაშორისო ურთიერთობების რეზონი და არსი არის იმაში, რომ შენ შეძლო ურთიერთობების დამყარება ყველაზე უფრო პრობლემურ ქვეყანასთანაც კი. Ით უმეტეს, რომ ქართველებს ეს ისტორიის განმავლობაში კარგად გამოცდიოდა, მაგრამ ეხლა რასაც მე უყურებ, არა, დრო ყველაფერს თავის ადგილას ალაგებს. Ну, ის მესიჯები რაც ჩვენ გვესმის, არა, ესე იგი რაღაც რაღაცებს ნათელს მოგფენს და შესაბამისად შესაძლებელი იქნება აი ამ სწორი პოლიტიკის კონხორცია. Მადლობ. Აი ისე გრძელდება მოგეხსენებათ ისტერია სააკაშვილის ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. Ესე იგი გარკვეული ძალები ითხოვენ მის ანუ სარჯერის გადავადებას და მის გადაყვანას უცხოეთის კლინიკაში სამკურნალოდ, თუმცა საზოგადოების დამოკიდებულება, უმრავლესობის დამოკიდებულება ნეგატიურია ამის მიმართ. ხვალ სასამართლო იმსჯელებს ამ პრობლემაზე, ანუ სააკაშვილის სარჯერის გადავადებაზე. Თქვენ როგორ ფიქრობთ? Ესე იგი რამდენად სწორი იქნება დაუშვათ არ ვიცი სასამართლო გადაწყვეტილება მიიღებს ჩვენ წინას არ ვიცი, მაგრამ რამდენად სწორი იქნება, რომ გადავადების მოტივაციის გადაყვანილი იქნას უცხოეთში. Დღეს ესე იგი თქვენი აზრით სააკაშვილი წარმოადგენს უარა საშიშროებას საქართველოსთვის. Უპირველეს ყოვლისა მინდა ვთქვა, რომ სააკაშვილი გლობალური მოთამაშეა. Ხო? აი ამერიკელებმა სპეციალური თეორიაც კი შექმნეს იმის შესახებ, რომ არა აქვს მნიშვნელობა ქვეყანა პატარა თუ დიდია, მთავარია როგორი ლიდერი ყავს მას და აი სააკაშვილს მიანიჭეს აი ასეთი ლიდერის სტატუსი, დესტრუქციული ლიდერის დესტრუქციული, რომლის მთავარი მიზანიც იყო შექმნა პრობლემა რუსეთისთვის. მაგრამ ამ პრობლემების შექმნაში საქართველომ ძალიან დაზარალდა, ხო? Ეხა რა შეეხება მის დღევანდელ მდგომარეობას, ესეც არაერთხელ ამიღნიშნია, რომ ის ძალიან ოდიოზური ფიგურაა, ხო? ის მდგომარეობა, ნახეთ, ესეც გათვლილი არის ძალიან, ეხა PR კომპანიები და სხვადასხვა ორგანიზაციები დაიქირავეს მათ და ესეც მთელი ამ ხნის განმავლობაში აი ამ გზით მიდიან და ნახეთ ახლა ესეც გათვლილია, რომ ქართველები იწალებენ ყოველთვის ადამიანს, რომელიც ცუდად და თუმცა სააკაშვილი დღეს არის ჩვეულებრივი პატიმარი, თუ შეწყალებაზეა საუბარი და ჯანმრთელობის მდგომარეობის გათვალისწინებით გადავაზებაზეა სასჯელი, შეიძლება დღევანდელ საპატიმროებში ასეულობით იყოს. გეთანხმებით, მეცაც ვიტყვი, რომ ის გაცილებით უფრო უკეთეს მდგომარეობაშია ვიდრე სხვა პატიმრები. Იმიტომ რომ კარგი პირობები, სტუმრები მისდიან, ხო, ინტერნეტი, ტელევიზორი და ასე შემდეგ. მაგრამ მას აქვს ძალიან ძიმე ფსიქოლოგიური მდგომარეობა, მე მომკითხო არც მანამდე ქონდა კარგი მდგომარეობა, რა ეხა ეს დამძიმებულია იმით, რომ ციხეში ზის, ხო? ეხა ეს არ არის ადამიანი, რომელიც იდეისთვის იბრძვის. იგი მიჩვეულია კარგ პირობებში ცხოვრებას. ეხლა მისი ფსიქოლოგიური პორტრეტი რომ შევაფასოთ, უნდა გავიხსენოთ გორში მისი მოქცევა, როდესაც ამხელა ადამიანი პრეზიდენტი გაერთხა და გორში საბოლოოდან უყურებდა, ხო ეს? Da, ეს ყველაფერი კიდე დამძიმებულია იმით, რომ ის არის ძალიან მდიდარი ადამიანი. Და აი მდიდარი ადამიანი ზის ციხეში, თანაც არ იცის პერსპექტივაში
რაელოდება, ხო? ჯერ 6 წელი აქვს მისჯილი და იმდენი დანაშაულები აქვს ჩადენილი, რომ ეს 6 წელი შეიძლება უადო პატიმრობამდე აუმიდეს თუ ობიექტურად და კვალიფიციურად წარმართავს მართსაჯულება თავის წარმოებას, ხო? ამიტომ ამ ყველაფრის განცდას და მისი ჩამოსვლა საინტერესო ვითარებაში მე რაღაცა მგონია რომ ის მოატყუეს და მას არა თავის მხრივ წარმოებაში პატიმრობა ესე იგი განცდები და იმედები ჰქონდა მაგრამ აღმოჩნდა საპრობილეში ესეც რაღაცაზე მიუთითებს ესე იგი გარკვეულ ძალებს ამ გლობალურ ძალებს ჰქონდა სურვილი რომ ის საპრობილეში აღმოჩენილიყო ეხლა ეს არაპროგნოზირებადია ადამიანია და კიდე ის ლაპარაკს დაიწყებს და რას განკეთებს კაცმა არ იცის ამიტომ მე არ გამოვრიცხავ რომ გარკვეული ძალები დაინტერესებული იყვნენ მის ფიზიკურ ლიკვიდაციაში ხო და ხელისუფლებას ყველაზე ნაკლად და უკვე ისმის რომ ის მოწამლეს ხო ნუ ესეც დასაწყისია ყველაზე ნაკლებად აი ამ ეს აი ისა შეიძლება აწყობდეს ეს ხელისუფლებას იმიტომ რომ ეს დესტაბილიზაციის ფაქტორი გახდება რაღაცა ფაქტორი ამიტომ ძალიან უნდა გაუფრთხილდნენ ხო და რამდენადაც მე ესე იგი ვხედავ ძალიანაც უფრთხილდებიან მას მაგრამ ეხა აიყვანეს ეს კომპანია რომელიც პიარს და უკვე ესე სოლიდურ გამოცემებში გაჩნდა ესე იგი სტატიები იმის შესახებ რომ მას ცუდი ფიზიკური მდგომარეობა აქვს და ნუ ციხეში არ ხერხდება მისი ესე იგი სამედიცინო სათანადო მკურნალობა იმდენზე რაც მას სჭირდება ანუ პროცესში ვართ ჩვენ ეხლა ნახოთ რა იქნება. დაუშვათ და სასამართლო მიიღო გადაწყვეტილება და გადაუვადა მას სასჯელი და გადაყვანილი იქნა უცხოეთის კლინიკაში. რა შეიძლება მოხდეს ამას? ხო, ჯერ ამისთვის არსებობს უნდა იყოს ძალიან მყარი ესე იგი საფუძვლიანი სამედიცინო დასკვნა. რამდენად შესაძლებელია აი ამ დასკვნის გაკეთება? აი ეს საინტერესოა, იმიტომ რომ არსებითად მას ისეთ ფიზიკური არაფერი არ ჭირს, ხო? მაგრამ თუ ესეთი დასკვნა მაინც იქნება გაკეთებული, ახლა სასამართლო იძულებული იქნება, მაგრამ ეს იქნება ძალიან არაპოპულარული ნაბიჯი. რომელსაც საშუალო ხელისუფლების რეიტინგ ძალიან დასცემს. არა მარტო დასცემს, აი რაღაცნაირად ფრუსტრაციაში ჩავარდება ბევრი ადამიანი, იმიტომ რომ ის დანაშაულებები, რომელიც მან ჩაიდინა, ხო? და მე ვთვლი, რომ სამშობლოს ღალატის ტოლფასია. არა, ვამბობ იმაზე, რომ ეს ახალგაზრდა ადამიანები მოკლა, ხო, ნახევარსაკუთრივ ციხეში ჩასვა, მორალურად ესე იგი მე ერთხელ ერთს შევხვდი მაშინ მისი პრეზიდენტობა და ვთქვი ეს არის პოლ პოტა, ჩვეულებრივი პოლ პოტი საქართველოსთვის მეთქი და აი ყველაფერი ამის გათვალისწინებით მე არ მიმაჩნია რომ ის მან პასუხი უნდა აგოს ყველა იმ ქმედებებზე, რატო იცით ეს უნდა იყოს პრეცედენტი რომ სხვა ვინმე არ გაბედოს კიდე აი ასე მოქცევა ქართველი ხალხის წინააღმდეგ ამიტომ ეს პრეცედენტი უნდა იყოს, რომ სამაგალითოდ უნდა დაისაჯოს ის. გასაგებია. დიდი მადლობა ჩვენი გადაცემა დასასრულს მიუახლოვდა. მინდა მადლობა გითხრათ საინტერესო საუბრისთვის. თქვენ ყოველთვის თავისუფლად გამოხატავთ პოზიციას და სხვადასხვაშორის მე შემიძლია ხაზგასმით აღნიშნო, რომ ჩვენი ტელევიზია უწყობს ხელს ობიექტური ინფორმაცია მივაწოდოთ ტელემაყურებელს. კიდევ ერთხელ მადლობა გითხრათ მოგზაურობისთვის. ტელემაყურებელს შევახსენებთ, რომ დღევანდელი გადაცემის სტუმარი გახდა ხალბატონი თამარ კიგნაძე, პროფესორი, საერთაშორისო ურთიერთობის სპეციალისტი. გმადლობთ, უგიყურეთ. მომავალ შეხვედრამდე.